ნიჭიერი სცენაზე საქმე ცუდად წავიდა. გამარჯობა. გამარჯობა. რა ქვია? ჩემი სახელია თამნო, მოგესალმებით სულ ყველას, ძალიან მიყვარხართ ყველანი. დღეს წარმოგვიდგენ დღეს. მინდა რომ გიმღეროთ რიანას რეპერტუარიდან Russian Roulette. ისმენ? ხვდებით რატომ გაგაჩერეთ? ვერა. მე ვამბობ არა. ჩემგანაც არა. სამწუხაროდ სამი არა. კარგად იყავით. მომავალში ესტრადაზე შევხვდებით მე გავარსკვლავებში. კარგად ზრდებოდეთ. წარმოგვიდგენ ხეს. მე წარმოგიდგენთ სიმღერა, რომელიც თქვენ გეძღვნებათ. მე? აჰა. კი, კი. ოჰოჰოჰო, სიყვარულზეა სიმღერა. არა, სიყვარულზე არა. შემეშარა ხო? რა რაღაც შეგეშალა. დაიცხება, მიდი, მიდი. გოგო ჩემსკენ მოიხედე ლამაზო, მომანათე შენი შავით ვალები, მე უშენოდ ვეღარ გავცლებ ძვირფასო, და უშენოდ მარტო დავიარები. ოსო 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 ვიკო, მე შენი ვარხავ შენ. ბატი, ძალიან კარგი ბიჭი ხარ, მაგრამ არ გეწყენდა, მეც არავოდო. გვითხარით, ვინ ხართ, საიდან ხართ და რატო ხართ აქ? ცეკავთ ლაგოდეხიდან. ხო. არ ამბობა. ჩემ ხმას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს, მაგრამ